საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარი პარლამენტის ვიცე-სპიკერმა მურმან დუმბაძემაც გააკეთა, რა განაცხადა ბათუმის მაჟორიტარმა საქართველოს პარლამენტში. ვიდეო მასალას მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ და გამოშვებას დღის სხვა სიახლეებით განვაგრძობთ. ნაციონალური მოძრაობის წევრი ჯუმბერ კახიძე ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს ინვესტორებს ბიზნესის უსაფრთხოების მეტი გარანტიები შეუქმნან და უცხოური კომპანიების დაინტერესებაზე იზრუნონ. განცხადება საკრებულოს წევრმა დღეს საგანგებო ბრიფინგზე გააკეთა, როგორც კახიძე აღნიშნავს, ინვესტორმა ჯერ კიდევ 2012 წელს ყოფილი გემჩენებლის ტერიტორიაზე ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმროს კომპლექსის მშენებლობის ნებართვა მიიღო, სამუშაოების წარმოებას კი ამ დრომდე ვერ იწყებს. კახიძე ვარაუდობს, რომ ბიზნესმენმა პროექტის განხორციელებაზე შესაძლოა უარი თქვას, რადგანაც პირველი პროექტი, გოგოლის ქუჩაზე მოწყობილი ახალი ავტოსადგური, ექსპლუატაციაში ამ დრომდე არ შესულა. შეგახსენებთ, აჭარისა და საქართველოს მთავრობის წევრებმა ახალ ბულვარში ყოფილი გემჩენებლის ტერიტორიაზე სასტუმრო კომპლექსის მშენებლობას ინვესტორებთან ერთად საძირკველი სიმბოლურად ორი დღის წინ ჩაუყარეს. ხო, რომ აღნიშნული ინვესტორთან ხელშეკრულება გაფორმებული იყო წინა ხელისუფლების მიერ 2012 წლის მარტში, მაგრამ ინვესტორის შეჩერება ჩვენი აზრით გამოიწვია იმან, რომ ინვესტორს განხორციელებული აქვს ინვესტიცია ავტოსადგურის სახით გოგოლის ქუჩაზე, მაგრამ ეს კიდევ ერთი უნარობის გამოვლინება ამ ხელისუფლების, რომ ვერ შეძლო დღემდე ავტობუსების სადგურის გადატანა თანამედროვე ნორმალური ტიპის ავტოსადგურში. ორი წელიწადია მეტი დაკონსერვებული აღნიშნული მშენებლობა, ინვესტორს ჩვენი აზრით ხელი შეუშალა აი ამ ინვესტიციის განხორციელებაში. მოთხოვნა ყოველთვის ერთი იყო და არის, რომ ძალიან ფრთხილები უნდა იყოთ ინვესტორების და ინვესტიციის მიმართ.